საინფორმაციო სააგენტო პირველი ინფორმაციით საზღვრის დაცვის დეპარტამენტის ექს-ხელმძღვანელი ბადრი ბიწაძის გარემოცვის 6 წევრი მათ შორის დაცვა დაკავებულია 3 კი დაჭრილი. პირველი ინფორმაციით აღნიშნული პირები 26 მაის გამთენიისას თბილისში ჩეხეთის საელჩოში აიყვანეს, რასაც რუსთაველის გამზერიდან დევნა და 7 წუთის განმავლობაში ორ მხრივის როლა უძღოდა წინ. სააგენტოს ინფორმაციით ჩეხეთის საელჩოსთან მომხდარი ინციდენტი შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკურ დეპარტამენტის შეფაშოთა უტიაშვილმა დაადასტურა. Konda toram xarab shoris adgili sheyaragebul daperis pirebas utiashvils ar daukonkretebia. Shinegan sakmita saministros informatsiit burjanadze bitsadis avtokortezhis avtomankaneb sul ori adamianis politsiel david masurashvilisa da mitingis monatsile nondar tskhadadze sitsotskhle emsorgla. Incidentis ros dashavda kidev 4 politsieli.